სამშვიდობის ეთერშია პოლიტმეტრი. ამ წუთებში ვრცელდება კადრები, როგორ გადახალთ სასამართლო დარბაზში საქართველოდან გაუჩინარებული აზერბაიჯანელი ჟურნალისტი აფგან მუხთარლი. ჩვენ უკვე ვიცით და გვაქვს ინფორმაცია, რომ აზერბაიჯანის პროკურატურამ ჟურნალისტს ბრალი 3 მიმართულებით წაუყენა. ერთი გახლავთ სამართალდამცველებისთვის წინააღმდეგობის გაწევა, მეორე საზღვრის უკანონოდ გადაკვეთა და მესამე კონტრაბანდის ბრალდება. Გავრცელა რადიო თავისუფლებამ ამ გამოცემისთვის მუშაობდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში აზერბაიჯანელი ჟურნალისტი აფგან მუხთარლი. აზერბაიჯანის პარლამენტმა პრეზიდენტის ღირსების შელახვისა და დისკრედიტაციისთვის სასჯელი გაამკაცრა. თუკი აზერბაიჯანის პრეზიდენტ ჰეიდარ ალიევს შეურაცხყოფთ, ამისთვის 5 წლამდე პატიმრობა შეიძლება მოგესაჯოთ. ეს ცვლილება დღეს მოხდა, მას შემდეგ რაც აზერბაიჯანულმა მხარემ ხელში ჩაიგდო ხელისუფლებისთვის არასასურველი ჟურნალისტი აფგან მუხთარლი. საქმეში მეზობელ სახელმწიფოში კიდევ ერთი ჟურნალისტის დაკავების გარდა ჩვენთვის დამატებით სამწუხარო ფაქტი ის გახლავთ, რომ მუხთარლი საქართველოს ტერიტორიიდან გაქრა. მისი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია თბილისში მეუხლეს აქვს ხელთ, საზღვარი გამოდის მუხთარლის სისი აქვს გადაკვეთილი, რომ ფორმალობები არ არის გათვალისწინებული. ჟურნალისტი თავს პოლიტიკურ დევნილად მიიჩნევდა, ვინაიდან აზერბაიჯანის ხელისუფლების მწვავე კრიტიკის გამო მას 2011 წლიდან ეძებდნენ. მუხთარლის ეგონა, რომ დასავლური ღირებულებების დაცულ ქვეყანაში იყო თავშეფარებული, ასე არ აღმოჩნდა. ვერსიით, რომელსაც თვითონ დაკავებული ადვოკატის საშუალებით ავითარებს, ირკვევა, რომ ის ქართულმა სპეცსამსახურებმა დააკავეს და კოლეგებს გადასცეს. ნახოთ, როგორ ახასიათებს დაკავებულს აზერბაიჯანული სახელისუფლებო მედია. ანტიაზერბაიჯანული იატა ქვეშეთის ერთ-ერთი ხელმძღვანელი მუხთარლი თბილისში მჭიდროდ თანამშრომლობდა აზერბაიჯანის წინააღმდეგ მტრულად განწყობილ ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორებიცაა Freedom House, People in Need, Human Rights Watch, NDI და სხვა. თბილისში და ბათუმში დღეს მუხთარლის მოპარვის ფაქტი გააპროტესტეს, მოუსმინოთ მის მეუღლეს ადვოკატს კოლეგებს. არ მესმის პასპორტის გარეშე როგორ მოახერხა ჩემმა მეუღლემ საზღვრის გადაკვეთა. რწმენოდეს საქართველოს მთავრობას, მათი დახმარების გარეშე აზერბაიჯანი ამ ყველაფერს ვერ მოახერხებდა. არის ნაცემი ეს ადამიანი და ამჟამად უკვე იმყოფება ბაქოში, დაკავებულია ის. ფაქტია ის, რომ თბილისის ცენტრიდან ძისით ადამიანი უგზო უკლოდ გაქრა და მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი თურმე მოიტაცეს და გადასცეს აზერბაიჯანის სამართალდამცა ორგანოებს. აუცილებელია, რომ საქართველომ ეს ძალიან სამარცხინულ აქა ჩამოირეცოს. ჩვენ ვესაუბრეთ ჟურნალისტის ადვოკატს და მისი განცხადებით საინტერესო დეტალია ის, რომ ჟურნალისტმა განაცხადა, რომ იმ პირებმა, რომლებმაც ის თბილისის ცენტრიდან გაიტაცეს, ის პირები საუბრობდნენ ქართულად ერთმანეთში და ამ ჟურნალისტს ესაუბრებოდნენ რუსულად. ხოლო შემდგომ უკვე მოხდა ორი მანქანის გამოცვლა და შემდგომ გადასცეს მანქანას, სადაც არსებული პირები უკვე საუბრობდნენ აზერბაიჯანულად. უნდა დადგეს შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების პასუხისგებლობის საკითხი. აქ საუბარი არის პოლიტიკური პასუხისგებლობა, თუ არ იქნება გაცებული კითხვაზე პასუხი, რამდენად არის ქვეყანაში თითოეული მოქალაქის ხოება დაცული. მე სამწუხაროდ ეს ფაქტი ვიქმნის განცდას, რომ ამ ქვეყანაში არავინ არ არის დაცული და მსგავსი ფაქტი შეიძლება გამეორდეს. ვერსია აქვს აზერბაიჯანის პროკურატურას, მათი ინფორმაციით მუხთარლი ბელაქანის რაიონის ტერიტორიაზე სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის მცდელობის ფაქტზე მესაზღვრებმა დააკავეს. ჟურნალისტს ამ დროისთვის, როგორც უკვე გითხარით, უკვე მისჯილი აქვს სამთვიანი წინასწარი პატიმრობა, ბრალი საქმეში 3 მიმართულებით ვითარდება საზღვრის უკანონო გადაკვეთა, კონტრაბანდა. პროკურატურა ამბობს, რომ მას თან ჰქონდა 10,000 ევრო და სამართალდამცველებისთვის წინააღმდეგობის გაწევა. საქართველოს ხელისუფლება სამართალდამცველებს დღეს კომენტარების გაკეთება მოუხდათ. მოდით ნახოთ ეს კომენტარები. საუბარია, როგორც ვიცი, აზერბაიჯანული წყაროს ინფორმაციით უკანონო გადაკვეთაზე საზღვრის. ანუ როგორც ჩანს, ამ ადამიანმა უკანონოდ გადაკვეთა საზღვარი. განცხადება გაავრცელა შინაგან საქმეთა და სამინისტრომ წაიკითხა, ძალიან ხუთად აღარჩენა თუ რა მეკნება გამოგაკეთ ინფორმაცია. მიმდინარეობს გამოძიება, დანიშნული არის შესაბამისი ექსპერტიზები. მე შემილია საზოგადოებას უთხრა, რომ ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედებები და უდიდესი ნაწილი უკვე ჩატარდება. ბული არის აზერბაიჯანულ ხარი აცხადებს ის დაკავებს სვანე საზღვის კვეთვის დროს და არა გამშვენ პუნქტზე, სადაც პასპორტი არ ჭირდება. ესე ვთქვათ, იქიდან პასპორტით არ გადადიან.
ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში აცხადებს, რომ ბრალდებები საქართველოს ხელისუფლების მიმართ სერიოზულია, მე ეს მაღელვებს ისევე როგორც ყველა ქართველს. ამიტომ ყურადღებით ვაკვირდებით ამ პროცესს და ველოდებით დამატებით ინფორმაციას მთავრობისგან. ჩვენ ვიცით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იკვლევს ამ საქმის გარემოებებს, ეს ბრალდებები არის შემაშფოთებელი და ჩვენ გვჭირდება მეტი ინფორმაცია, ამბობს იანკელი. გამოწვევა ქვეყნის სუვერენიტეტისთვის, ეს კი გახლავთ საქართველოს პრეზიდენტის შეფასება, მოუსმინოთ მისი კომენტარი. ტერიტორიიდან იქნება ეს ზღვით, ჰაერით, ხმელეთით, საქართველოს დედაქალაქიდან თუ საზღვრიდან ადამიანის გაქრობა არის კიდევ ერთხელ ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის და ჩვენი სახელმწიფოებრივი, ასე ვთქვათ, სუვერენიტეტისათვის სერიოზული გამოწვევა, რომლის კონტექსშიც ბუნებრივია სახელმწიფომ უნდა დაიცვას ერთდროულად თავისი პრესტიჟიც და მოქალაქეების დაცულობაც, ეს ორივე ძალიან მნიშვნელოვანია. მუხთარლის საქმე იქნება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის მთავარი თემა. ჟურნალისტები გელა მთივლიშვილი და ნინო ზურიაშვილი პოლიტმეტში რამდენიმე წუთში. ეს როგორც გითხარით, აქციები გამართა საქართველოში, ორ ქალაქში, თბილისში, ბათუმში. კოლეგები, ასევე არასამთავრობო სექტორი, უფლებადამცველები აპროტესტებენ იმ ფაქტს, რომ აზერბაიჯანელი ჟურნალისტი საქართველოდან ასე უგზო-უკვლოდ გაქრა და მას დღესვე მიესაჯა წინასწარი პატიმრობა აზერბაიჯანში. მან ისე გადაკვეთა საქართველოს საზღვრები, რომ საქართველოს ხელისუფლებას ეს არ გაუგია და არ აქვს პასუხი, როგორ მოხდა. გელა მთივლიშვილი ჟურნალისტი, კახეთის საინფორმაციო ცენტრი, ნინო ზურიაშვილი ჟურნალისტი, სტუდია მონიტორის აღმში დობ კოლეგებო, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ნინო, რა ვერსია გაქვთ? აი, რა პირველი, რა კომენტარი შეიძლება გაკეთდეს ამაზე? გასაგებია, რომ არის ბევრი ეჭვი, ბევრი კითხვის ნიშანი, არის რამდენიმე ვერსია სხვადასხვა მხარის, როგორ მოხდა ეს მძიმე ფაქტი. სულ ერთია ჩემთვის, რომელ ვერსიას მივემხრობით, იმას, რომ დავშვათ საქართველოს მთავრობის თუ უშიშროების თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ ვინც